ეს კვირა გამოდგა, აი კაის კი არ გულის ხობ, წერიმა გაწეული იქნება მანქანამ გამიჩეროს და რომელიმე საზღვრამდე გამიყოლოს. მოგესალმებით, ბატონიკა არაბიძის შოუ. 27 აპრილს როგორც იქნა შეიკრიბა ბოიკოტ მოხსნილი პარლამენტი და მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი ოპოზიციონერი დეპუტატების ხდომაზე მივიდნენ. მათ სამოქალაქო აქტივისტები პროტესტით დახვდნენ. ნახოთ ეს ვიდეო. მოყალატა მონა რომ დაუძახეს ვახო მეგრელიშვილი მოუტრიალდა და უთხრა მონა იყო სპარტაკის მარა დვანოლ მოუგო ცესკასო არიცის იაგობ და ვახომ უკვე დაგეგმეს როგორ მოაწყონ პარლამენტში გირჩის სამეფო ამ კედელზე სამეფოს გერბი ჩამოუკიდოთო ამ კედელზე სამეფოს ჰიმნიო ეგ კარგია მაგრამ წინა კედელზე ზურა ჯაფარიძის ფოტო არ დაგავიწყდეს ზურგიდან გადაღებული ფოტო რას მიყურებთ ზურა ჯაფარიძის ტრაგით არ ხართ მაგ შენობაში პარლამენტში ერთი მოულოდნელი ცვლილებაც მოხდა პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე კახა კუჭავამ შეცვალა საოცრად არაორდინარული კაცია ივანიშვილი. ისე მოულოდნელად მოხსნა თალაკვაძე, კუჭავა რომ მივიდა სკამი კიდე ტრიალებდა. თალაკვაძე კუჭავამ რომ შეცვალა, მსუბუქი კაცუნის ხმა გაისმა. ეთყობა ბიძინამ ჭადრაკის დაფაზე, თალაკვაძე კუჭავათი სვლა რომ გააკეთა, მე საათს დააჭირა ხელი. მოკლედ პარლამენტს ახალი სპიკერი ყავს კახა კუჭავა. გახარებული ყოფილა კახა კუკავა. რა ხელ რახტომი გავაკეთე 100 ობაცილებს პარლამენტის თავმჯდომარეობას. ხო მეგონა რომ კარგად ვიცნობდი. ალეკო ელისაშვილზე ვამბობ. თურმე არ ვცოდნი. ეს მიყოფილა. ა კაცი ძმოდა პატრიოტი. ნახოთ ეს ვიდეო ერთ მანაკეთო შეიძლება. მერთმა მაინც იცის დანამდვილებით რომ ყოველი ძილის წინ არ არსებობს მე ამ ფიქრში მეძინება ხოლმე ვარ კრწანის ბრძოლაში აი ბოლო ეპიზოდი როა მესამე დღე როცა წდება ერეკლეს ჯარი რო ვეღარ უძლებს რეზერვი აღარ ყოფნის აი ბოლოს ხო 300 არაგველი შემოვარდა და აი სანამ ისინი შემოვლენ მანამდე ვარ დეშეკათი მე ხომ მეგონა იტყოდი რომ 300-ში ერთ-ერთი არა დეშეკათი მივდივარ დეშეკარვარ ჩვენ კალიბრიანი ფიანდრევი აი ყველაზე მეტად როცა უჭირს ერეკლეს მაშინა ესე გადავტენი ხოლმე ამ დეშეკას და აი იმას ავიტოთი ბალახებივით თიბავ სპარსელების ჯარს აი ხო ხედავთ ქვეყანას რო ჭირდება ორსმენაში მუშაობს კაცი დღე პარლამენტში კანონებს იღებს და ძილში სპარსელებს დაძლევს კსტარისის ველზე იზა შეიძლება გითხარი ალეკო შე კაი შეიარაღებული შვილო. ერეკლე მეორის დროს დეშეკა თუ ქონდა და ტყუები არ გითავდებოდა. რუსეთის სახვეწრად და სატრაქტატოდ რაღაც გაგვიხადე საქმე. მაგრამ იქა ჩაგეძინე ეთყობა და ელისაშვილის ეს ინტერვიუ რო უნახავთ, იაგოს უთქვამს ვახოსთვის. ეს ბიჭი გირჩი სამეფოს ამირს მასალარა თქო არ ავიყვანოთო და კაჩეი დუზმახა სადაა ჩვენ სამეფოში მესამე კაცი ადგილიო. ორად ორი დამოუკიდებელი დეპუტატი არ გამოცხადდა სხდომაზე, დავით ბაქრაძე და გრიგოლ ვაშაძე. ბაქრაძემ სანამ რურუა და მელია ციხიდან არ გამოვლენ, პარლამენტში არ შევალთო. მერე ვაშაძეს უთქვამს ბაქრაძისთვის, რურუა გამოუშვეს უკვე და მოდი მე შევალ და შენ მელიაზე შემოდიო. რაც შეეხება ნიკანორ მელიას, მთავრობა მისი გათავისუფლების მექანიზმზეც მუშაობს. გადაირი ოცნება ნიკა მელიას ათავისუფლებდა კლავ ქვეყნის მომავლის პერსპექტივას. რისთვის ჩამოდიან უცხოელები საქართველოში? რა უკვირთ ჩვენი? საცივი ხინკალი და მელია. კა
აი, ინდაური და ნიგოზი სხვაგანაც ხარობს და ხორც ცომში უცხოეთში შეახვევ, მაგრამ პოლიტ პატიმარს 21 საუკუნეში სად ნახავ? მეჯო, მელია და სათაფლია, რა გვაქვს მეტი მსოფლიოში? ბადალი რო ვერ ნახავ ჩვენსაც. ეს იყო ხუმრობა, ციკლიდან ნამუსი წაისახონენ. უკრაინიდან მორიგი ვიდეო მიმართვა, გავრცელა მიხეილ სააკაშვილმა, ნახოთ ეს ვიდეოც. მე უნდა მომეცეს საშუალება თავისუფლად ჩამოვიდე. ჩამოვიდიოდე ჩემს ქვეყანაში და კონდეს ურთიერთობა ჩემ ხარდამჭერებთან, ჩვენ აღმოჩევალთან და ქართულ საზოგადოებასთან. თავრობა უნდა მომცეს ჩამოსვლის საშუალებაო. ოცნებამ მოგვეცი გაქცევის საშუალება და მოგცემ სამოსვლის საშუალებასო. ას. შეკაი ქვეყნის მესამე პრეზიდენტო. უკრაინიდან რო იხვეწები, ჩამოსვლის საშუალება მომეცითო. ხელში არ გეჭირა? შენი არიყო. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა სერიოზული განაცხადი გააკეთა. ვიწყებთ ქვეყნის მასშტაბურ განახლებასო. ეს რომ თქვა, უცებ მიწა შეზანზარდა. ეთქობა ამდენმა გასაქცევად გამზადებულმა ადამიანმა ერთდროულად რომ მოიხსნა და დაყარა ბარგი, შეირყა მიწა. ეპიცენტრი აეროპორტში ყოფილა. ქვეყნის მასშტაბური განახლება, ხო იცით რომელია? ამ ხელას რო გააკეთე, მაგრამ მასშტაბში ამ ხელა რო ჩანსაც დიდი. აბა რა შემოირაკა? უნდა აშენო ეს ქვეყანა. შენი არა, ჩემი არა. თუ ხო შენი და ჩემი არა, იმისი არა. ისე კარგი იქნა ირაკლი, რომ გაგვაფრთხილა. განახლებას ვიწყებთ. თორემ ეგენ ისე აშენებე დაახლებე ქვეყანას, რომ თუ არ გითხეს, კი ვერ მიხვდები. მოკლედ ღარიბაშვილმა ერთ ის მოას რომ განახლებას ვიწყებთ და მაგის მერე რა თქვა კაციშვილს არ გაუგონია. რუატყდა გუგუნი, ხრიგინი, შავი და ფერადი მეტალურგია, ძიმე და მსუბუქი ვრეწველობა. თვითონ დაბანებე თავი, რა ხმაური რო ყოფილა განახლების პროცესი. არ ვიცი, ზო. აღარ არის საფრთხე. შევარდნაძის თავრობის მინისტრი და დღეს პარლამენტის წევრი ფრიდონ ინჯია საინტერესო ინიციატივით გამოვიდა. ნახოთ ეს ვიდეო. დედის გინება ჩეურებდი, ნუ სალაპარაკო ენა გახდა რა. მე მიმაჩნია რომ უფრო უნდა გამკაცდეს. აი აქ წერია ერთხელ, ნუ 1000 ლარამდე, მეორეჯერ 2000 ლარამდე. კარგი კანონია. აცი მინიმუმზე შეგინება, რომ მოგინდება, შეგიძლია კორექტულად შეაგინო. შენ დედას გადაუხადე 1000 ლარი. დამთავრდა. მე არ ვეთანხმები მანქანოს ბატონო ფიდა. ხალხი ისედაც ნერვები მოშლილი. ერთ გინები დიფხანს გულზა, თავრობის ხარჯზე გინა იშო მილიონები. იერუსალიმში მაცხოვრის დიდების შებრძანების დღეს პროტესტი დახვდნენ ჭყონდიდის ეპარქიაში კლიმენტი კეკუტიას დიდების შებრძანებას. ზობის დღესასწაულზეც კი ისეთი ჩხუბი ატყდა მონასტრის ეზოში, რომ მამაო თქვა დედაო. თუმცა ჩხუბი მაინც არ გასცდენია ქრისტიანულ მორალს. ერთმა სახეში რო გაარტყა მეორეს, იმან ეგრევე მეორე ლოყა შეუშვირა და დააგდო ძირს. აშვებით ხალხო, მით უმეტეს ამ ბზობა დღეს. ნამეტანს ნუ იზამთ ახლა და სალხინოს მადლიან მონასტერს მაინცა და მაინც შაულინის მონასტრად ნუ გადააქცევთ. თუ არა გამოგიხდებათ ერთ დღესაც დეკანოზი ბრუსლი და ნახავთ მერე თქვენ. ჩხუბისა და ყიჟინის დროს უცებ ნათლის სვეტი გამოჩნდა ეზოში. ყველა გაჩერდა ამ სასწაულის დანახვას და რომ გახედეს რუსეთში მოღვაწე ქართველი ოლიგარქი კლიმენტი კეკუტია ირეკლავდა მზისხებს. ნახოთ ეს ვიდეო. ხალხინოს ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში, სადაც ღვთისმსახურება მიმდინარეობს, ზილიდან ხმაური იყოს. თქვენ მეუფე სტეფანეს უჭერთ მხარს? მე ღმერთს. ახლა იტყვები რაღაცა შემოკლიმეთ. მან შენ კი არა გრძელი თმაწვერი და ანაფორით ვინც დადის, ისიც აღარა მგონი ღმერთისკენ და შეერა ნერე დაგიჯეროთ გამაგერ. და
მონოლოგის ბოლოს მინდა მოგილოცოთ მოახლოებული აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და შეგახსენებთ რეგულაციებს. კატეგორიულად იკრძალება საფლავებზე გასვლა და ასევე ბოულინგის თამაში. ეგეც ხო კვერცხის გაგორებას გავს და არ გეშარება დაანებე თუ ძმათა თავი.